ეს ღვინო არის ინფორმაცია, საფრთხე ინფორმაცია ხალხმა, რომელიც ყურძნისაგან, ჩამონაზურისაგან ჩვენ ვსვამთ. ეს არის საფრთხე ინფორმაცია, ღვინო, რომელიც უნდა შევასწროთ მერე ჩვენ რუსებსაც, ბერძნებსაც, სხვას და სხვას და სხვას. გამიგეთ? არადა ახლა კიდევ მთელმა უცხოეთმა დაამტკიცა მსოფლიომ რომ კი ბატონო, თქვენ ხართ ქართველები, რომელსაც პირველად ჩამოასხეთ ღვინო ქვეყნებში. ესე იგი ამის დასამტკიცებლად, რომელიც მართლა ასე არის, ხო? და ასე უნდა მოხდეს. და რეალურად ეს აწყდება ამის დასამტკიცებლად მე მაგ ჩემს იმაში რა ქვია ასე იმ სიას, რომელსაც მე ვხედავ, ვინც მე ხა მე გვერდში მიდგას. შარშანდელიდან დაწყებული, როდესაც მე გამოვაქვეყნე ურთიერთთანადგომის განცხადება და დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში მეთქი, თქვენ წარმოიდგინეთ, ну სიტყვაზე ასე ვთქვა 10 კაცი და პროცენტულად ვთქვი 70-75% არის ქართელი. ქართველი არა, ქართელი. ამას დააკვირდით მნიშვნელობა აქვს დიდი. იმიტომ ვს რო ჩასვამ ეს არის ქართველი, ანუ ყველა ერთად კრებულში აღებული, იმიტომ ქართველი არის რაჭველი, იმერელი, გურული, სვანი და ყველა ერთად, ხო? მაგრამ როცა ვამბობ ქართელი, ეს არის სწორედ ის ხალხი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დღეს ამბობს ქართულად. გამიგეთ? ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ ეს ქართველები აქტიურობენ და 70-75% ეგენი მიდგანა გვერდში. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა. და რაოდენსაც ნაურიც არ უნდა იყოს, ხო? მარგალებს ჯერ კიდევ ძინა. და მე ხო ვაკვირდები ამას, მე ხო ხედავ სია და მოცულობა როგორია მათი რაოდენობა, ხო? და პირველად კი გამიკვირდა. თითქოს გული დამწყდა, ჩამწყდასავით რაღაცა, მაგრამ რო დავაკვირდი, მე ეს ხო რეალობა, ეს ხო ისე მიდის, რაც ყველაფერი დაწერილი იყო და გაწერილი არის. ყველაფერი მიდის ლიანდაგ თავის სიჩქარით და იმ ტემპით და იმ მიმდევრობით, როგორც ეს საჭიროა. სწორედაც რომ თქვენ ქართული ენის მეპატრონეებმა ვინაიდან ქართული ენა არის სახელმწიფო ენა. თუ სახელმწიფო ენამ არ მისცა ბიზგი და არ მისცა კანონიერი საშუალება რომ გაიხსნას და ჩამოიხსნას ეს ლოდი ლაზარე საფლავიდან და თუ არ უთხრათ მათ გამოდი ლაზარე იარეო და სანამ მეგრასა და სვანს და ლაზს, ну კაი ლაზი ხა ჩვენს ტერიტორიაში არის ჯერჯერობით, მაგრამ მეგრასა და ლაზს თუ არ უთხარი, სვანს თუ არ უთხარი შენ ჩვენ ერთმანეთის ტოლი ვართო, სამ თავს არ მოვდრიკავ და ნამეტანი ზემოთ რო გაწეული და ზემოდან რო დავყურებ და დიალექტებს რო ვეძახით, ხო? მანამ არაფერი არ გამოვა. და უნდა მოვიდნენ კი არა, უნდა მისცენ ნება, უნდა გაუღონ ეს ლოდი, რომელიც ჩამოფარებულია ლაზურ ენას, მარგალურ ენას და ამის შემდეგ იწყებს მარგალურ ენა მოქმედებას. რის შემდეგაც განდიდება თავად ქრისტე, თავად ეს ენა. წავშალე უკვე საქართველოს ქართველთა ენა, რომ მერე შემდეგში, ნახეთ მე როგორ ლოგიკურად მივხვდი, რომ მერე შემდეგში, როგორც იოანეს აქ დაწერილი, ენით ამითა ემსროს კაცობრიობა ცოდვანი მისნი. რა თქმა უნდა, ამ ენით, როგორც პეტრე კოჩაგიძე ამბობდა, ცხონებული, ამ ენით, ქართული ენით, რა თქმა უნდა, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ენა. მაგრამ სწორედაც რომ რაც დავწერე არტ რო არის ის დღეს მეგრული ენა როა ჩადებული იქან, იმის უმისოდ ერთ ნაბიჯსაც ვერ წადგამ წინ. და კაცი შვილიც არ მოგისმენთ. გამიგეთ მეგობრო რაშია საქმე? ეხლა ბარემ მოვიყვან კიდე მე რამოდენიმე მაგალითს იმისათვის რომ რაღაცა კიდე საიდუმლოებები გაქვს და მე ხა რაც გითხარით ეს მე მგონი გასაგებია. ქრისტე აღადგენს ლაზარეს, ლაზურ ენას, მეგრულ ენას, სვანურ ენას, ლაზურ ენას, იმიტომ რათა იდიდოს ღმერთის ძე მის მიერ. ეხლა მოდი ვნახოთ ყველა მიცით ნოის შვილები, ხო? სემი ხამი ახეთ. მოდი ეხლა მე ბევრი რო არ გაწვალო, ჯერ ნოეზე მე ბევრი მაგ დაწერილი ნაშრომებში და ვიდეოებშიც თქვი, თუ არ ვწდები, რომ
პირველი სპეციალობა მოქმედება რაც ნოემ გააკეთა, ეს არის კედელიდან ამოსვლის შემდეგ ეს იყო რომ მან მიწაში ჩარგო ვაზი. და სწორედ ამ პროფესიას, ამ მოქმედებას ქართულად ქვია დამრგველი, მაგრამ წინარენით, ანუ მარგალურენით მას ქვია მარგალი, რომელიც დღეს ჩვენ მეგრელს ვეძახით. ეგეთი კიდე გამიმეორებ 10,000-ჯერ, რომ ეგეთი ეთნონიმი სოფლიოში დედამიწის ზურგზე არც ერთ ეროვნებას არ აქვს, რომელიც ეს პროფესია, ეს პირვანდელი პროფესია კონდეს ეთნონიმად მინიჭებული. აი ამ ადამიანს ყავდა 3 შვილი. ზოგან წერია ქამია უფროსი, ზოგან წერია სემი უფროსი. ამიტომ ეს სადაუა, ხო? ეხლა მე ეს ავირჩიე რატომ? იმიტომ რომ და ავირჩიე ხა მე რომ მინდა იმიტომ კი არა. იმიტომ საიდუმლო რომელიღაცაში ხომ უნდა იყოს რაღაც დარღვეულია. იაფეთი კი ბატონო მესამე ადგილზე, მაგრამ ხანეს წერია უფროსად, ხანეს წერია უფროსად. აი ხა ჭეშმარიტებას არ გამოვიჭროთ. ვიღებთ პირველ ინიციალებს. S, K და I. გამოვიდა სკი. ეხლა მეგრელები ბევრი მიხდნენ ეს რას ნიშნავს. ეს დღევანდელი ქართული რო გაგაგებინოთ, ეს არის შვილი. გაიგეთ, ეს სამი ასო ერთად ნიშნავს შვილს. სკი. აქედან არის შემდეგ გვარები პაპასქირი, კვეკვესქირი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აი ეს სკი-რი გვარის დაბოლოება ბოლოს ათი. იშიფრება ასე სკი-რე. ეს რი დაბოლოება ქართული მარგალოდ არის რე, უბრალოდ შეცვლილია. შვილი არისო. ანუ შემდეგში რო გადავიტან ბოდიში ეზოთერული გაგება არის ია. რე შეცვალეს მერე იათი. ეს გარკვეული რეფორმების შემდეგ ხანის ეცვლიდან ხანას ეს მიღებული ფორმა არის საერთოდ ენის ფორმაციის დროს. სკირე, სკირი. აი ბატონებო. და კიდევ ერთი ისა რომ ეს ჯამში ხანახეთ ეს არის მე-20 ასო, ეს არის 24 ასო, ეს არის მე-10 ასო. ჯამში არის ბოდიში 54, რომელიც არის 9. 5 და 4 9 არის. და მე რამდენჯერ ავხსენი, რომ ასეთი სასწაული კიდე მსოფლიოში არც ერთ ეროვნებას თავის ღმერთის სახელის ბოლო შიფრი კოდი არ აქვს 9-იანი და მით უმეტეს 5 9-იანი 99 მრიცხვებში ქვემოთ 999, რომელიც ჯამში მაინც არის 9. მაგრამ ეგეთი სასწაული კაცის შვილს დედამიწის ზურგზე არავის არ გააჩნია. დღეს მსოფლიოში დადის ჩვენი და არიან ჩვენი მიგრანტები და კითხეთ საბერძნეთში, კითხეთ ისრაელში, კითხეთ თურქეთში, კითხეთ რუსეთში, კითხეთ ამერიკაში, იტალიაში, გერმანიაში, სადაც გნება. და თავიანთ ღმერთი დაასახელონ სიტყვიერად, მერე ჩამოწერონ ანბანი, ყოველ ასე ვთქვათ, როგორც ეს გავაკეთე, ყოველ ასოს შეუსაფრთხო თავისი რიგითი ნომერი, შეკრიბონ და გამომიყვანონ თუნდაც 1 ცხრიანი. მე არ ვამბობ ხა 5 ცხრიანს, ხო? თუნდაც 1 ცხრიანი გამომიყვანონ. არ არის ხო ასეთი? და ეხლა მაგრამ ეს რო გავაკეთეთ სკი ეს დღემდე უჩინარი იყო. ხალხო. უბრალოდ შარშანდლამდე, იმიტომ რომ შარშან მეს გამოვაქვეყნე, ასე ვთქვათ, ნაშრომის სახით. და ვთქვი ასეთ ინფორმაცია, მაგრამ დღეს ეხლა კიდევ უფრო გაგებადი ხდება და ამიტომ გეუბნები თუ უჩინარი იყო და რა ინფორმაცია იმალება ეხლა მაშინ. ნახეთ. ეს არის I. ეს არის I. ეს არის K. ეს არის S. ეხლა ნახეთ. აქ მოხდა ასეთი რაღაცა. ამას ქვია გარდატეხეთი ინფორმაცია. ანუ ის რაც ზემოდან მოდის სულიწმიდან მოდის ვერტიკალურად პირდაპირ. დანარჩენი ინფორმაცია მოდის გარდი-გარდმო.
ამას ქვია სიტყვა გარდაცვალება, ანუ ერთი და მეორეში რო გადაისახება სულის და ყველაფერი შეიძლება გარდაცვალება ვიგულისხმოთ. აი ეს არის გარდმო ინფორმაცია, რომელიც მოდის ასეთ x-ის სახით. სწორედაც რომ ამას ქვია x-ი და ასეთი სახით მოდის ზემოდან ინფორმაცია. ეხლა თუ ციფრებში გადავართ, მაშინ თუ არის ზემოთ 96, ქვემოთ იქნება 69. ხო, გამიგეთ ახლა რასაც ვაკეთებ, ხო? ამის დასამტკიცებელი არის კიდევ ის, რომ შოთა რუსთაველს აქვს ასეთი სტროფი კუბლეთში ნახმარი სიტყვა. ზეგარდმო არსნის სულითა. ზეგარდმო არსნის სულითა. გარდმო ნიშნავს გარდიგარდმოს, ხო? რამე ლოგიკურს ვამბობ? სიტყვა ხო ამას ნიშნავს. ზეგარდმო, ანუ ზეგადმო არ არის. გარდმო, აი ეს რასუა ყველაფერს უწევს, მაგრამ სიტყვიერად ეს ნიშნავს x, რომელიც ზუსტად რომ აი ესეთნაირად აღინიშნება ალგებრაში. და ეს იყო ჩინი დღემდე ეს ინფორმაცია. მაგრამ ბოდიში გახდა შემდეგ ჩინებული. და პირდაპირ წერე ხო ამ სიტყვას განმარტებას და გამოვიდა სიტყვა უჩინ მაჩინი. რა ხდება ახლა? უჩინი არის უცნობი. აი ეს უცნობი, აი ეს x-ი, რომელიც ხო სინამდვილეს კი და როგორც კი გარდმოს შემდეგ, ზეგარდმო არსნის სულითას შემდეგ გავიგეთ ჩვენ ეს ინფორმაცია, მერე ხდება ჩემო მეგობრებო მა, რომელიც ნიშნავს მეს და ჩინ, რომელიც არის ცნობილი. ხედავთ? უჩინ მაჩინი ნიშნავს უცნობი იყო აქამდე, მაგრამ ზეგარდმო არსნის სულითა როგორც კი ინფორმაცია გახსნით, მა არის მე, ჩინ არის ცნობილი. მე გავხდი ცნობილიო. რა ვქნათ ახლა? შეძლებთ ამას ამ ინფორმაციის გახსნას მარტო ქართულ ენაზე? რომ არა ლაზური ენა, რომ არა მარგალური ენა, რომ არა სვანური ენა? არ ამგონი. მაგრამ რაღაც მივადგეთ ამ საკვაჭო საქმეს რო იყვიან ისე. ეხლა ბევრს მე გავცემ პასუხს, მეგობრებო, რომელსაც ჩიტები უბრუნავს თავში, შოვინისტური და სეპარატისტული ჩიტები უზით თავში. და სამეგრელოს აბრალებენ რაღაც სეპარატისტებს და აბრალებდნენ და ეს უკვე აღარ გავა ეს ნომერი, იმის რომ გაიცვითა ეს ნომერი უკვე. ძირითადი სეპარატისტული და შოვინისტური აზრები იბადება სამწუხაროდ ჩვენს დედაქალაქში. ამის მიზეზი ობიექტურიც არის და სუბიექტურიც. მოვადრო და ამაზეც მექნება საუბარი. მაგრამ რაც არის ხო ხედავ სახელზე, ხო? მე არ მინდა ახლა სახელი და გვარებით ჩამოთვლა. ამათი რომ არიან ეს ჯგუფია, რომელიც სპეციალურად მუშაობს ამაზე, მაგრამ მოდით ახლა ჩვენ მე და თქვენ ერთად განვიხილოთ ეს საკითხი და დავუსვათ წეტილი ერთ და სამუდამოდ. არის თუ არა მეგრულ-სვანური ენების დიალექტი. მე არ მოყვები ახლა თელმა მოიადას ასე რომ იტყვი პირდაპირ. ავდგები და წაგიკითხავთ ამ სიტყვის განმარტებას. და მოდით ერთად გადავწყვიტოთ. და არც ვაპირებ ხა მაგათთან იმას რა ქვია ჯახის და ერთი ამბავი. რას ნიშნავს სიტყვა დიალექტი? არის გარკვეული ლიტერატურული ენის არასტანდარტიზებული ვარიანტი, მისი რეგიონალური კუთხური ან სალაპარაკო ფორმა, რომელიც ამავე ენის სხვა დიალექტებისგან გარკვეული რაოდენობის ლექსიკური, სინტაქსური და ფონეტიკური თავისებურებებით განსხვავდება. მას იყენებს მოსახლეობის შედარებით მცირე ნაწილი. ხო? კი ბატონო. და ნახეთ ახლა. თუმცა იგი ძირითადში გასაგებია სტანდარტული ენის მატარებლებისათვის. ბიჭოს? როგორ გავიგეთ ახლა ეს? თუ ეს არის კუთხური ენა, კარგი, დავჯერდეთ ამას, ხო? მაგრამ ბოლოს გვეუბნება, თუმცა იგი ძირითადში გასაგებია სტანდარტული ენის მატარებლების სტანდარტული ენა არის ქართული ენა, ხო? კარგად დამაკვირდით და მომყევით დიალოგში. ლოგიკაში უпроსტოდ. თუ სტანდარტული ენის მატარებელი არის ქართული ენა,
და ის გასაგები არისო იმათვისო ეს კუთხურინა როგორ თქვენ რა გესმით მეგრული საუბარი? ეხლა წამის 1000-ი კი არ მე რო გადავიდე ხა მეგრულნაზე ინჩი ბინჩი ვერაფერს ვერ გაიგებთ ხო? ან თუნდაც ხა სვანი რო დავიყანოთ სვანი ძმა გვერდში და სვან რო დაგიწყოთ საუბარი გაიგებთ რამეს? ვერ გაიგებთ ვერაფერს? მაშინ რაშია საქმე? ეს სხვადასხვა ის რაღაც ბევრის წერია თავს ვაგებნებს ისეთი, მაგრამ რუსულად წერია ძალიან მოკლედ და კონკრეტულად. Диалект это наречие от греческого слова, который по-русски так говорит изъясняться. Да, нахед ганмартебе. Разновидность языка, которая употребляется как средство общения между людьми, связанными между собой одной территорией. არ ემთხვევა რაღაცა ეს ის რაც მახინა ის პროპაგანდა მუშაობს რომ თუ ეს დიალექტია ну როგორ ხა დიალექტს რაღაცა იმის ნარჩენია ასე ვთქვათ ხო და თუ ესენი ერთ ტერიტორიაზე ასახლობენ და ერთმანეთი მაინც უნდა ესმოდეთ ერთმანეთისა ესეთი მაგვარი არაფერი არ არის არ ხდება მოკლედ ქართელს არ ესმის მეგრელისა არ ესმის სვანისა. ხომასია კაცო, მე ვწდები თუ რა არის. არ დაგვიწერია აგერ. ერთ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, აქ საერთო ენა, მაგრამ აქ კუთხური განსხვავებებია. საიდან არის ეს დიალექტი? ერთი გამაგებინე, საიდან, რა მეთოდებით, რა მექანიზმებით, რომელმა არ მინდა ხარ რომ გავილანწო კიდე, რომელმა ტვინის პატრონმა დაადგინა ეს. მაგრამ ხო გიჭედავენ ტვინში, ხო? და აი ამით გამოძრო ძმა-ძმას გვაშორებენ. და დიალექტს ახლა აგიხსნით რაც არის. დიალექტია ბატონებო, ქართული ენის, დღევანდელი ქართული ენის დიალექტი არის. მოდი ახლოდან დავიწყოთ. გურული, რაჭული, იმერული, კახური, ფშაური და ასე შემდეგ, ვინც ქართულად ასე საუბრობს. მათ ესმით ერთმანეთისა, მაგრამ კუთხური გადახვევები აქვთ ენას. ხომსორია. რამე ალალუგიბუს ვამბობ? და იმისთან შესაბამისად რასაც წავიკითხე იმის საწინააღმდეგო რამეს ვამბობ და კიდევ მეგრულის დიალექტები არის სენაკური, აბაშური, გალური, წელენჯიხური და ასე შემდეგ. სვანურის არის ზემობალური, ქვემობალური და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ეს არის ბატონო დიალექტი. და ენას კბილი დააჭირეთ ძალიან ხოთ და გილაპარაკეთ ისე როგორც ჭეშმარიტად გვეუბნება. მარგალური და სვანური ენები არის ენების სერიოზული და უსერიოზულესი და არავითარი დიალექტი არ არის და ბოლო ცოტა თვალი დაჭყიდეთ კარგად. აი ეს ბატონებო მეცნიერებო, იმიტომ თქვენ განმოდის ეს გარყვნილება აზროვნების ადამიანის. აი ეს კარგად წაიკითხეთ და ეს რას ნიშნავს, ერთი გამაგებინეთ. არის თუ არა ეს მარგალური ენის დედის სიმბოლო ეს სიტყვა, რომელიც არის იგივე შემოკლებული ფორმა სიტყვისა დიდა, რაც ითქმის დია, შემოკლებულად. გამიგეთ თუ არა? დიაჩკიმ, მოაჩკიმ. ეს ცნობილი ლექსის კიდეა ასე. ბჟა დიაჩკიმი, თუთა მოაჩკიმი. დიაჩკიმი, მოაჩკიმი, აი მუმა არის. ასე იწერება, მაგრამ მისი შემოკლებული ფორმა არის მოა. ისე როგორც დიდასი შემოკლების ფორმა არის დია. ეხლა ეს რას ნიშნავს და ეს რა შორსაწავად ესეც გეყოფა თქვენ იმისათვის რომ პირი მოგაკეტინოთ და არ აუღრიოთ საქართველოს ქართველობა. გამიგეთ? კარგით, ჩემო კარგებო, ეხლა ეს მოვჭეთ ახლა იმაში ამ ვიდეოში და შემდეგ ვიდეოში გავანალიზებთ და აგეხსნით თუ რა ხდება იერუსალიმში ჩასვლის გარდამოსვლა არის თუ არა და საერთოდ ყველაფერი ამის შესახებ.